ქორწინების რეალური შეფასება. Globaluri politikis gamotvebebi. Radio Georgian Times-ის ეთერში. Realuri politika. Malkhas Gulashultan ertat. მოგესალმებით ძვირფასო რადიომსმენელებო და ტელემაყურებლებო, ეთერშია გადაცემა რეალური პოლიტიკა, მე მის სამყვანი მალხაზ გულაშვილი გახლავართ და დღეს ჩვენი სტუმარია სოციალ-დემოკრატების საქართველოს განვითარებისათვის თავმჯდომარე ბატონი გიორგი ჯორჯოლიანი. მოგესალმებით ბატონო გია. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ დრო გამონახეთ მიუხედავად ამ საარჩევნო ბატალიებისა და გვეწვიეთ გადაცემაში. აქვს თუ არა ოცნებისგან დამოუკიდებლად გამარჯვების შანსი გია ჯორჯოლიანს? Როგორ ფიქრობთ? მოგესალმებით. თქვენ საკმაოდ დიდი ხნის პოლიტიკური სტაჟი გაქვთ, ბატონო გია. მე მახსოვხართ 97 წლიდან მოყოლებული პოლიტიკაში აქტიურად ჩართული. შემდეგ თქვენ და ჟვანის ფრთა ერთმანეთს ასე თქვა სერიოზულად შეეტაკეთ, ეს პერიოდიც კარგად მახსოვს და ისიც კარგად მახსოვს, რომ ქართულ ოცნებაში იყავით საკმაოდ დიდხანს და ჩემი აზრით საკმაოდ გადამწყვეტი სიტუაციაც გეთქმოდათ. Da, ratom ce am ușor de ce ai tot zoga dat cartul lui Cunibas, da, ra perspective biga că te hlam ar ce nu ești. Didi Madluva, tu m-a fost bine să mă bie ce am să ne lebs, Madluva, mă ce ai să tu ești, perioada doar am radio și mi-a dat arma te vei ghisuri, dar lui Gorț, tu ai bzanet, tu ai scarga hania, asta tu ai ce ai să zoga de vreo politică, tu ai vreo ce ai tu bzan de vite, arătați am istorie, ce ai tot în gaiera. Argie, că ne-au trimis de șuițele arsenet, mi-am arsenet de barom, mi-am gonia rom, dres, am pandemie, zgatoale sine bit, im crize, zgatoale sine bit, uleta zvați, gledam, mă colo, bulipina sur, crize, zgatoale sine bit, deși am de cansă cu trupul, am pandemie, periodis, zgatoale sine bit, și în zalin seriozul, îți lube bismul, sleni vicnebit, da, hlubti se tis, ogul, ce inga hlubit, otrimis de hex, otrimis de șuițele psi. Meorem soplium și de ghebiga de Sinja, economicul ăsta se rigi, s-am caros nahevar și șeițola. Da, ce nu e de șeițul. Oh, da, ce magaz gheonim, te se gheam uzdat la șemdeg, mi-am gunia ro, ce nu e gheonim, ta se tive, zalen di di de seriozul lui. Da, se vede globaluri cataclism vestina și de orte. Da, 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 magaz am bă, pasă, tu e globalura, ta ra ce e, nu te bate nicoia ca nu. Da, am globalura, de am soplium și da, gaurxenet, barem, radgan, în perioada gaurxenet, mașina, salem, beuri, adamiani, otrumzda, huda, otrumzda, excels, verhute, budarom, ramaștabis, dar asirmis, sulebebi, homo salodneli, on otrumzda, șuide, ruați, lidan, prunateli, gahta. Tumca, zalem, apadvitar de buda, mulenebi, da, picropro, ce în ragața, am izgausis, moțmeni, gaute, tu a fost fumama, și a obrundit concretul, atunci, kitros. Când martalib zanet, ce în oreta stormeți, dar în tanșul tot se nebastă, în oreta stormeți, să stați cu smeți, să stați cu smeți, să stați cu smeți, dar ce în și mâneți le oba, nu pe irodri, ce este gam, pe irodri, o imitiru, să ai tot vidre, o să ne mergem acolo de boda, și în radicaluri moțene am de gebe, ca vid, a zutcat naționalul moțrau biserul, cu partia ce am acolo de ce în oreta s-a cel, social-democrată, bisa că tu o zgani tare bistuis, mă gram nu ademene, zici gupi, vința ca vertiendit, აქტიურად მონაწილეობდით საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში და თქვენ ახსენეთ 90-იანი წლების შუის პერიოდიც. მაშინაც ჩვენი განსხვავება საკმაოდ იდეური იყო, არ იყო პიროვნული ეს დაპირისპირებები და ნაციონალური მოძრაობის ამ რადიკალურ ნეოლიბერალურ პოლიტიკას, რომელიც სათავეს ამ ეგრეთ წოდებული რეფორმატორებიდან იღებდა. ზურაბ ჟვალია იყო ამათ გამოკვეთილი. Da, შემდგომში, ნუ აი გამთან სოფლიოში წავიდა ეს ტრენდი, ეს პოლიტიკა და შემდგომში განსაკუთრებით რადიკალური ფორმები შეიძლება ეძინა ნაციონალური მოძრაობის დროს. Ჩვენ რადიკალურად ვეწინააღმდეგებოდით თავან განაპირობა ოცნებასთან ჩვენი თანამშრომლობა და ფიქრობ, რომ 2012 წლის 1 ოქტომბერს ახლაც ვიმაჩნიე, რომ საქართველოში მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება. Რა თქმა უნდა, ორი ამას რეპრესიული რეჟიმი, სადაც რეპრესიები ეს იყო ინსტრუმენტი პოლიტიკისა, ესე იგი ეს არ იყო ერთეული და ცალკეული შემთხვევები. სახელმწიფო სისტემა იყო რეპრესია. ინსტრუმენტი იყო, ასე ვთქვათ, პოლიტიკის წარმართვის ინსტრუმენტი იყო, რომ წამებიდან დაწყებული ყველაფერი დამთავრებული და ამიტომ გონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი. ეს საკუთარ ფაზე გავიარე ეს ყველაფერი. Ე, რა თქმა უნდა, და ყველა ჩვენგანმა რაღაცა ფორმით ეს ზოგმა პირდაპირი, ზოგმა ირიბი, ასე ვთქვათ. Magram, nu, Marto Cehesi ar scuro, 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 da, Marto Cehesi ar scuro. Sam Cehesi ar economicul ar scuro, ar fundamentare, ar scuro, dar nici nu s-a zgadat de urtier tobe bisa, da, ar scuro, ar scuro, ar
este asrege, este sebe, practicul a dar șeițuala, mohtar atkva unda țulile bebe, magaltet, sau alta o geandă țulile martule bit. Tunța, geandă țulile țar martuis mecanisme, mea șeițuala, este se vorbă business, este națiile, dar ce ai țar martuile, vreau să acum se poți să bugeto. Hardaci era, s-a coltau, geandat suisa, gahta, beura de prun, nici nu doar ne gahta, s-a coltau. Magram, ești dar nici nu business-i dar ce, farmacii, dar dați că bulic, clinic, ebit, dam tare bulic. Asta e vera, asta e avaria, economicul și politica, dar ce ai să srula, da, în tavis pe bazaze, mindobili, economicul și politica, rad, scule, smops. Ei doar după socrismul să avem cipos economicul organul tare bismimart. Tunca este ar gămuri de scăpăsorăm să avem cipos aparat și uzlii este gămuri că n-ați avut politicuri mizne visatuș. Magram ara iserom asta cu economic este organul tare baze ai gos pascrismul după să avem cipos. Răcie e chiba că e tot vătăm bizină Ivanișvils da oțnebas da oțnebis asta cu at politica. Și în oretă taxmentul să arce un bisem de cu care oretă cuvid metzas. Când a gândit să zburule, de aur te ajută mai multe. Și am adus gumaze, ceva tare trei dubă. Să dați gândul ați xade, trom, cuvin, apărebdi, damu, că de blat bine gomunați le obarce un epșie. Ești cu asupra cu at. Jansari sau brebis dialogiz da discuții și de ghe, o să ne vezi. Am zvan dubastan, cuvin picrobdi da gândul ați xade, tmatru, cuvin amuțure resurse, asupra cu at ai seti. Și da, dialogiz da, și da, discuție, bisada, ce înga dați pe trupi, dar prin sa zgadă bisada, sunt mic, mi-ar taro, iz idee, birom lui ce înga ox, am lui Matsam Suharot, ver, pova, am harda ce era oțină bis parglepsi, am ok de bat, mi-am mi-ar ta sa zgadă bisada, da, am idee bis harda ce era, ce e goț sau da, ce e neț sau reba. Nu, oțină bis iz politica, romul, sunt mic, dinare, eu sunt goț, tam eu reblat, mă gram, ce e mi-a goț, cine era, sunt laicos. Ce am să le discuții este acest. Ca orice altă trameță, ce în tău și ei vicau, traime radică, se de gamusul este dar numărul de sobese, mitoro, sa prezidentul arceu nepșie, se tocat ca orice hipati, rați gamucita mea, ore turși, arsebob de aia misarul, azriani mire, am împătare ore manșistului, zalebis, am în acte urat ce au vertet. Am campanie și ca să cotrăvit mea ore turist periodici, Magram am ce nu bișem de decembrie să șem de ce mi-e retu că gata cu tileba, da, am odit numărul subiden, da, sunt cu da, odit cu un gzas. Romelic mi dis social-democratic, sa gen, romelic mi-e mindă, cu a romari za ahaligza. E zara, e zara, mi-a nebișet, sla, e zara, e ahalig sa he, bis mohoana, e zara. Rogori social-democratic, e zara, ca accenti, ca te buli. Dani Uri, Șvețiu. Sveții, modeli. Cartul, romelic, ce nu-i deșeucunat. Are istoriul, are un romelic, ce nu-i deșeucunat, ratul. Anu, gura mucea e zis să se tocă. Ara, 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 ან სწრაფი განვითარების პოლიტიკებს აღმოსავლეთ აზიაში, იაპონია პირველ რიგში, შემდეგ კორეა, ტაივანი და სხვა. შემდგომში ჩინეთი, მაგრამ ჩინეთ თავის სპეციფიკა აქვს, ესე იგი ამ გრანდიოზულობისა და პოლიტიკური სისტემის გამო, მაგრამ ჩინეთი მე მგონი საუკეთესო მაგალითი. ხო, ნუ სხვადასხვა რესპუბლიკის. სხვადასხვა ტიპის რაღაცებია, ზუსტად, მაგრამ ნუ დანარჩენი რა თქმა უნდა, ევროპული სოციალ-დემოკრატია სხვა შორის აქარე გავრცელებული ჩვენში და უფრო ფართო წრეებში ასე გავრცელებული, რომ აი სკანდინავიის ქვეყნებია ძირითადად სოციალ-დემოკრატიული. თუმცა აკადემიურ სფეროში ითვლება, რომ კონტინენტური ევროპაც ეს არის სრულად სოციალ-დემოკრატიული წესრიგი. ეხლა ის კანონმდებლობა, ის წესები, მართველობის ის სტილი, მაგალითად, რომელიც არის გერმანიაში ან საფრანგეთში. Ჩათვალე თუ ესე იგი აქ რო იყოს, აი ამას აღიქვამენ როგორც კომუნიზმს, არათუ სოციალ-დემოკრატიას და ევროპულს, არამედ კომუნიზმს, მაგალითად საგადასახადო სისტემები. კი ბატონო. როგორია საფრანგეთში, როგორია საქართველოში. სახელმწიფო შარავის პოლე, რა წილს ეკონომიკისას არეგულირებს სახელმწიფო. ევროპაში ეს არის 50%-ზე მეტი, ჩვენთან არის 30%-ზე ნაკლები, ორჯერ მეტად ერევა სახელმწიფო და ასე შემდეგ. Ასე რომ ჩვენ მეგვაჩნია, რომ ეს ჩვენი ძველი გზა უნდა დავთმოთ ახალ გზას დავადგეთ. Amitom rame ai zan განსაკუთრებული ექსკლუზიური პროგრამაში თუ გა? Ei, როგორ არა? Amaze albat შემდგომშიც ვისაუბრებთ, მაგრამ
უფრო აი ესეთი რაღაცა საკვანზო რგო. კი ბატონო, პირველ. იმიტომ რომ რატომღაც პარტიები მიეჩვენენ რომ მარტო ხმაურიანი პიარ პრეზენტაციები ჩაატარონ და პროგრამებზე აქცენტს არავინ არ აკეთებს, სხვათა შორის საინტერესო გამონაკლისი ლელონ გააკეთა პროგრამაზე. კი ბატონო. ნახეთ ჩვენს ლელოს პროგრამა, ჩვენ ოღონდ მარშალის გეგმას ვერ ავიქონთ ეგრე, რომ ზოგი სხვა უნდა გააკეთოს. Gardan Marshall's gegma egiqo. Gibat. Da investitsiebi unda movides da ragatsa da ese shen. Tumtsa is Germania rogor ikceoda egare. Ese ki dghevandel vitarebas chven vart risi moqmeni. Modit tugnebavt jer vitqia im gasakotrobos. Pirlod rikshe es ares sakhmtsipos gansakotrobule role. Sakhmtsipo unda gaxtes ganvitarebis lokomotiv. Konkretulat rogitkhra chven goaqs idea ro chamoaqalebot ai rogorts titkmis qela am kveqanashi iqo. განვითარების ეროვნული საბჭო, რომელიც იქნება მთავრობის მთავრობა, ეს ნაორქოთ. ან ერთგვარად ეს შეიძლება ვიღაცამ წარმოიდგინოს, რომელიც დაგეგმავს ეს სტრატეგიულად და არ მხოლოდ სტრატეგიულად, არამედ მსგავსი ორგანიზაციები თითქმის ყველა ძლიერ ქვეყანას, სტრატეგიული ჯგუფები, სტრატეგიული განვითარების ჯგუფები. ესე იგი, სიღრმისეულ სახელმწიფო სტრატეგიები ჟან მონე იყო. ესე იგი პირველი საგეგმო კომიტეტის თავმჯდომარე, რომელიც დეგოლმა შექმნა, რომელიც არ იყო სოციალ-დემოკრატი, მაგრამ იყო ეტატისტი, ანუ სახელმწიფოს როლის ძალიან და სოციალური პოლიტიკა ძალიან დიდი ქონდა, რა თქმა უნდა. შემდეგ იაპონია, კორეა, ყველა ეს ქვეყნები განვითარდა ასეთი გეგმების საფუძველზე. მათ შორის ეს გეგმები იყო, კი რა თქმა უნდა, ეს გეგმები იყო 5 წლიანი. და რუსეთსაც მსგავსი ჯგუფი აქვს. ეს გეგმები ესეთი არ აქვს, როგორც მე მომა. ესე იგი ეს იყო საკმაოდ ნორმატიულად, საკმაოდ ძლიერი ორგანიზაციები, რომლებიც პრაქტიკულად განსაზღვრავდნენ ამას. რუსეთში უკვე სხვა ეკონომიკაა, რუსეთშიც ეს ეკონომიკა ძალიან კონცენტრირებულია. მარტო ეკონომიკაზე არ მოაკეთებ მე აქცენტს, მე ვაკეთებ ზოგადად სხვა. სხვა, კი ბატონო. სიღრმისეულ სტრატეგიულ ჯგუფზე ვაკეთებ, რომელიც არ იცვლება. პრეზიდენტები ინიშნებიან, იცვლებიან პრემიერები, მაგრამ ეს ჯგუფი მუდმივად რჩება. ეგ ცოტა სხვა, მესმის თქვენას ბცანებთ, ეს არის თქვა თაი ჩეულ ანალიტიკოსთა ჯგუფები. მე გულისხმობ ეს, იყო ჩეულები, როგორც საბჭოთა კავშირში საგეგმო კომიტეტი იყო გოსპლანი. იაპონიაში, იმაში რა ქვია, საფრანგეთში, კორეაში და ასე შემდეგ, ან პირდაპირ ასე ერქვა, ან იყო მაგალითად ბიურო ეკონომიკის და თქვენ მარტო ეკონომიკის მე მარტო ეკონომიკას ვლაპარაკობ, ძირითადად ამ ეკონომიკების თავ ამ ბიუროების და ამ საბჭოების. ეს იყო ინსტიტუციონალიზებული, სამი რამდენიმე სამინისტროს გაერთიანება პლუს ბევრია. მოკლედ რო გითხრათ, ჩვენ როგორ ვაპირებთ? აი სწორედ ასეთი ინსტიტუტი რო შეიქმნას, რომელიც გამოყოს პრიორიტეტებს და გააქვთ უმაგდენი ინტელექტუალური რესურსი სოციალ-დემოკრატებს. ესე იგი, მთავარი არის საქართველოს მთავარი აქ არის ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება და აი პოლიტიკური გადაწყვეტილების რესურსი გვაქვს. ანუ ჩვენ ეს ღრმად გვწამს, რომ ეს ასე უნდა იყოს. და რატო არ გაითავისა ეს ქართულმა უცნებმა? ეს არის რადიკალურად საწინააღმდეგო იმ პოლიტიკისა, რომელსაც ქვია ნეოლიბერალური პოლიტიკა. ნუ ახლა ევროპული პოლიტიკის საწინააღმდეგო არ არის, მაგრამ ეს ჩვენთან ევროპული პოლიტიკა, ნუ მაგალითად ერთ-ერთ პარტიას ქვია ევროპული საქართველო. რომელიც ამას რო გადასახადები უნდა შევამციროთ რაღაც, ესე იგი ესეთი ანტიევროპული პროგრამა, ანტიევროპული მეგულის რო გადასახადები შევამციროთ, ესე იგი რადიკალურად ასეთი შემცირება, რომ მხოლოდ ამ სფეროში არ ვარ, სხვაგანაც, მაგრამ აი ამ მიმართულებებში ეს, ამიტომ ჩვენ აი ევროპას წარმოადგენა არა გვაქვს, ესე იგი რაც წარმოიდგინება ჩვენთან ევროპაც, სინამდვილეში ეგ არ არის ევროპის ფუნდამენტი. ევროპის ფუნდამენტი არის ის, რაზეც ახლა მე ვლაპარაკო. ეხლა აქედან გამომდინარე ჩვენი მთავარი ექსკლუზივი არის აი ამ ტიპის ინსტიტუტის შექმნა, რომელიც მართველი ინსტიტუტია, მრჩეველი კი არ არის, მართველი ინსტიტუტია. ან პრემიერი, ან პირველი ვიცე-პრემიერი ხელმძღვანელობს ამას, ეს იღებს გადაწყვეტილებებს, ეს სამინისტროები ამას ასრულებენ და ასე შემდეგ. ამას ექვემდებარება ანუ იდეოლოგიზირებული ეკონომიკა ახლებურად. რეალურად ეს არის. იდეოლოგიზირებული მე მგონია ის არის, რაც დღეს არის, მაგრამ ნუ არა, მე გულისხმობ ახლებურად. არა, რა თქმა უნდა, ახალ იდეებზე დაფუძნებული. ანუ ეხლა ჩვენ ფაქტიურად იგივე ეკონომიკას ვაგრძელებთ. ანუ არაფერი ისეთი არ კეთდება, რაც საყოველთაო უკეთილ დღეობას შეუწყობს ხელს. სწორედ მე ვხდი თქვენს ჩანაფიქრს. ანუ თქვენ ხართ პარტია, რომელიც მოწოდებული ხართ საყოველთაო უკეთილ დღეობის. ევანდელი ეკონომიკა სახელმწიფო ამბობს რას? მიანდობს ამას ინდივიდს, უკეთეს შემთხვევაში სამართლებრივ საფუძვლებს ქნის, რომ ინდივიდმა თავისუფლად იმოქმედოს, რაც ილუზიაა ხშირად, იმიტომ რომ ასეთ ეკონომიკაში ძალიან სწრაფად ხდება
economicii ძალიან დიდი რესურსების კონცენტრება უკიდურესად ვიწრო ჯგუფების ხელში და შემდეგ აი ახლა ხან გარდაიცვალა დევიდ კრამერი. ბოდიში აი დევიდ კრამერამდე კრაბარი ჩვენთან ახლა არის სარეკლამოჭრა. ბატონო ჩვენ ვართ დამოუკიდებელი მედია საშუალება, ამიტომ რეკლამაზე დიდად ვართ დამოუკიდებელი. ძალიან მალე დაგიბრუნდებით ძვირფასო რადიომსმენელებო და ტელემაყურებლებო. Მოვლენების რეალური შეფასება, გლობალური პოლიტიკის გამოწვევები, რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში, რეალური პოლიტიკა, მალხას გულაშვილთან ერთად. დაგიბრუნდით, მადლობა რომ გვისმენთ და გვიყურებთ როგორც საქართველოში, ისე საქართველოს ფარგლებს გარეთ. ძალიან ბევრი თქვენი გამოხმაურება მოდის ჩვენამდე და ვცდილობთ გავითვალისწინოთ მაქსიმალურად თქვენი მოსაზრებები. ბატონი გიორგი ჟორჟოლიანი მყავს სტუმრად და გავაგრძელოთ ბატონო გიორგი თქვენ საუბრობდით და გავაგრძელოთ ბატონო და შემდეგ სწორედ ეკონომიკის კონცენტრაციაზე ვლაპარაკობდი და ვახსენებ რამდენიმე ერთი კვირის წინ თვალთ დღესინ გარდაიცვალა დევიდ გრაბერი. ეს არის გრაბერი, ხო, ეს არის ადამიანი რომელიც იყო ანთროპოლოგი, მეცნიერი პროფესორი რაღაცა და იყო იდეური ხელმძღვანელი დაიკავე უოლ-სტრიტის მოძრაობისა და მას ეკუთვნის ეს ლოზუნგი ცნობილი 99-1-ის წინააღმდეგ. ანუ ჩვენ ვართ 99 და 1% მართავს და კი ბატონო, საჭგვიანური. ანუ ეს ასე თქვა, ეს რეალობის ამსახველია უბრალოდ. მართლაც ასე არის რა, ასე ნამდვილეში კონცენტრირებული ეს ეკონომიკა 30 წლის განმავლობაში მოხდა ამის კონცენტრაცია და ამას რატომ ვამბობ, ასე იგი რასთან დაკავშირებით ახსენე ეს. ამისი გადანაწილება, რა თქმა უნდა, ჩვენ არ გულისხმობთ ამის გადანაწილებას რაღაც ველური მეთოდებით. ხო, ან რაღაცა ასე ვთქვათ, ძალისმიერი მეთოდებით და ექსპროპრიაციებით და ასე შემდეგ რა, მაგრამ მაგალითად აგრარულ სექტორში, ხო, შესაძლოა ნაციონალიზების მიმართულებით გადაიდგას ნაბიჯები გამოსყიდვის თვალსაზრისით, ხო, შეიძლება აი მაგალითად მიყიდოს, ხო, კორეა, იაპონია რაღაცა გეგრე მოხდა და ბატონო და მსხვილი ლატიფუნდები და მეურნეობები შეიქმნა, ან მსხვილი შეიქმნას, ან იქ სხვათაშორის პატარა ქვეყნებში სხვა მოდელებიც არის რა, არე მოდელები ქვემოდან და ზემოდან შემოსაზღვრული ოდენობით, თქვა 3-დან 7 ჰექტრამდე, ან მე თუ კოოპერატივი იზრდება და ასე შემდეგ. Ну, მოკლედ, დიდია ეს ასპარეზი, თუ იწყებ ასეთი პოლიტიკის წარმოებას. ეხლა ეს რთულია, ხო, როგორ თქვენ ბრძანეთ სასწრაფო სამართლიანად, კომპეტენცია უნდა და ეს არ არის ერთი პარტიის საქმე. მე მინდა გითხრათ, რომ ამ მიმართულების მეცნიერები, ესეთი განვითარების პოლიტიკის მიმართულების მეცნიერები, რამდენიმე ძალიან მაღალი რანგის მე, რომლებიც იყვნენ რჩეველები, მაგალითად ტაივანის მთავრობის, ირლანდიის, თურქეთის, ნორვეგიის და ასე შემდეგ, მთავარი მჭერები ქართველებზე ელაპარაკობს უცხოელები, ჩვენ აქ ჩამოვიყვანეთ, შევახვედრეთ, ერთ-ერთი წიგნით თარგმნით, რა ინერტის წიგნით თარგმნით, როგორ გახდა მდიდარი ქვეყნები მდიდარი და რატო რჩებიან ღარიბი ქვეყნები ღარიბად. საინტერესო წიგნი. შევახვედრეთ ჩვენს ხელმძღვანელებს, ეკონომიკის სამინისტროს, ну, машин კომსიშვილი იყო, კვირიკაშვილი იყო, რაღაცა კი ბატონო, ესეც დილობიანად რაღაც ის ამერიკელი როდრიკი არის, განსაკუთრებით დღეს ერთ-ერთი ყველაზე პირველი ნომერია რა. მაგრამ ნუ ჩვენი პოლიტიკა არ იცვლება, ამისი შეცვლა არ არის ეს აკადემიური საქმე არა. ვისედავ ძალად ეხლა თქვენ მოდით რეალისტები ვიყოთ ეხლა. არჩევნებში გამარჯვებული პარტია ვერ იქნებით ვერანაირად. რა თქმა უნდა. სავარაუდოდ ისე ოცნება გამოიმარჯვებს არჩევნებში და საერთოდ მოდით კითხვას დაგისვათ. როგორია თქვენი პროგნოზი 2020 წლის არჩევნებში და თქვენ რა როლს ითამაშებთ არჩევნებში? ესე იგი ჩვენ მონდაი ძალიან მოკლედ და კომპაქტურად. ძალიან მოკლედ შევეცდები გიპასუხოთ. ეთახმებით. ჩვენ უნდა გამოვიდეთ რეალობიდან. რაც მე მგონია, მე ღრმად წამს და ვფიქრობ ისტორია და თორ იდეები გაქვთ არაჩვეულებრივი. არა, მე ვფიქრობ, რომ ისტორია დაადასტურებს, რომ ესე იგი ამ მიმართულებით სვლა არის მარტო ქვეყნის მდგომარეობიდან გამოყოფილი. არა მხოლოდ ჩვენი არ ვარ მსოფლიოსი, მაგრამ აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, რეალობა ასეთია, რომ ჩვენ უმრავლესობას ვერ მოვიპოვებთ. ეს არ არის, რომ ეხლა იქ ჩვენ 10 კაცი ვართ და რასაც გვინდა ვაკეთებთ, ხო, ჩვენ ხელში არ არის. ამიტომ ჩვენ ყველა შემთხვევაში მოგვიწევს ვიღაცასთან თანამშრომლობა დღევანდელი რეალობებიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა, ჩვენ გამოვრიცხავთ აი ამ რადიკალ რეპრესიებს, რომ თავი დავანებოთ და წამებლობას და რაღაცას და
tundat ideologiile din poziția zem copșgu pe pentru tânemșoanulubat regulizarea naționalului mizrauba mici măcavșirea bide așa și unde am făcut pentru tânemșoanulubat resurse ce n-ar acuks. Winner ceva, dar ce ni an am sistemis gamo. Și s-a zis că am de niște tip partide biromlubit, am de are cu niște parlament ce s-ar mutgenili. Magram tu ești martal pe zânde, bine, albat didetzils mi-reps otzneba. Tu mi-arut să clăi sub rolul subai kneba, Israel kneba, magram. Ce ni politicul real obis gatoale este nebit. Stabilul regal mi-tare bine, s-a spus că prom otzneba unde și ești solos tavis politica. Otzneba zamizi resursi. Ves politica și ești solos araks. Amitum ce ni amut să ne, ce ni uicot erdgora duetos. Uplebis mkone ჯგუფი parlamentii, ați nișna absolut, să zicem, ministra pe ticket, ori nișna țarul Madgeluba condes, ara o tromus de schramete, și aici zleba. Magram, nu, ati mai înțela, să zicem, ara schrara. Cum ar arce ticule o ara ce cu ena? Ai un culeve bis samba, tu ai un culeve bis ce gătești, ce era modi prognozi. Cargit, pirul a gris, da, ușa ta ireps, oțneba. Cu ena zri, ta iram procent, ram de procent ireps, da, chlobi. Și în goa, cu serios, rezultatul m-a gândit că erați ghitare, te gândi, da, nu, că de swepsat, ra, nu, picro, pe sege, și narsiani, hedu, avisat, sa, cu aia în partea epsilon, se ne tize da satulele, ha, mi-ar minte, swepsat, vii la parai. Ram de natrialuri, scenarii, etc. Iar ei, sa informații, sa șurile, dar a gata, cu aia, hoiți, te gla, media, sa șurile, zirta de politizire, bulia. Arsebops, heli, suplebismul, hremedie, da, arsebops. E greșit de bolii naționaluri, asta. Da, mati, nu caușire. Da, mati, măcar media. Da, ai rugur credau, tam mimartule. Tu vermii tânet. Nu să chleu băm de este cu ei niazre. Nu tot e chlau, măcar să nept. Jerti, tu da obrunde bit merem. Gama că trebuie să. Ei bătă. Au ucile bătă. Gama că trebuie bit. Pentru sunt aurese. Ei bătă. Tu mete. Obrunde bit. Ahali ai raiz. Obrunde bit. Gama că da. Obrunde bit. Ei bătă nu. Cine îmi tauri iară, iară ușoală comunicație. Ușoală comunicația, anu adamiane ptane, ak helșe gușala pandemia. Și în acte urat conde, dați că bulies, magalitat, șeho drebei, universitate, și scoaga, nase, tot, regiune, și da, se șende. Minda githatro, ce-i zideps, ce-i nimosahleb, zudi desinațele, hteba, cum au dat ori azi reiar? Magram, magram, sa acmera și are. Arcele sunt aici cu asta. Ești magas, vergetut. Visați miuțul de bit. Am mai share să acum. Ești mici domați gătirda. Clar, ați șeheba media. Anu engagement gătirde. Po, clar, ați șeheba media. Sora, amas gătcoi te clar. Tu ce ai scăzut paradoxul pe irobepsi, da? Deci, ce ai magaltat? Ce ai partea? Ce ai cerebi? Ce ai cardam cerebi? Ce ai nu apine sept? Ce ai concurentabs? Deci, ce ai ara orte greșit de bol? Qualificiuri partea. Ara gătcoi. Da, pentru seba. Ara guac upaso droebi. Comerțiul meu, zic că tot a guac s-a zugat de brima uscabilă, zic că trenii meca din ei obi, tot a ogon, dar e scola pe hopulia, halchis pulia, e halchis pus vinkni, trenii pom hrebi, da, trenii partei, se hrebi, vihtit buget, și de trenii concurente, s-a pinasept. Zic că e absurdul situația, unde șeit sol, zic că e hles, șeit soleba, trenii ma șegui bulebi, orde, mai spun nacele optarce, nu pși. RTS, da, meore, pece dure, s-a șoale bebe. Rumle bit, ce s-a zlebit, pe noi, ce au dat, ce am zis, argat, mă gândesc să ne văd, ce au dat rebla diapirs, ho? Ce au dat rebla, ta ne s-a răspat, ara idee, mi s-a dat nabe, ron, ce au dat rebeli, ara. Asta e nexhoa da schoara. Mara, ce tu ați gada aici, ia, halk, ia, hlazir, ta da. Gauige, am tot. Socialul celebzi. Nu, zale, ho, socialul celebzi, vikne, vitakte, urebide, se șemte, gra. Oi, sari, ce ni iaragi,
ამიტომ გეონებით ება ახლა ეგრო არისო ჩვენი იარაღი და ტელევიზია გქონდეს, მაშინ ჩვენ არ ვილაპარაკებდით ესე და ვეტოს უფლებაზე არ ვილაპარაკებდით, ვილაპარაკებდით უმრავლესობაზე. კარგით. მოდით ისევ კვლევებს დაუბრუნდეთ. გახშირდა კვლევები და როგორც იტყვიან, ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ბრძოლა კვლევების მიმართ მოსალოდნელი. Exit polebi da ase shemdeg uge gamoikveta ramodenime zlieri instituti romlets kloebs atarebs es aris gorbi es aris edison research es aris aira is kloeva ndi is kloeva da ase shemdeg da ase shemdeg ekhla da kidev rustavi ori atarebs da verda memaxsori ragats utsnauri sakheli akim organizatsias rustavi oris dakvetit rom atarebs ekhlandeli kloebis shedegebi ai tkventvis ramdenat realistul. Unde dau ce pe care dan? Uzat textul de procente. Cartul o să ne bas, tot umeti naționalul modrau bas. Şemte gimodi situaze 8% tavis pali democrate bi europuli sa cartulu, ahali sa cartulu sti strategia mașine beli patriota alianse 8 leiburistului partia da. Uzat 7% ați cadep să arăți și smitescmal. Da, სამოქალაქო მოძრაობას აქვს 2% და ლელო საქართველოსთვის 2, გიჟს 2, დემოკრატიულ მოძრაობას 1, ან საქართველოს და სხვა პარტიას 2 და არც ერთი 3. Da, სოციალურ დემოკრატების განვითარებული, ან საქართველოსთვის განვითარებული ჯგუფი საერთოდ არ აქვს ამათ მოხსენიებული. კი ბატონო. Მან რამდენიმე მომენტია, მე არ დავიწყებ ამ ბოლოდან, უფრო ზოგად შეფასებას მივცემ. Zogada, de fapt, mi-e asetat, mi-e drag leba tuici, sa zogada, privi gaz, obi bira, sa gahlaur, ima drogla, social, politicul, mi-e sunat, pa, mi-e cargat, ja, ahișulis, iba to, universitet, pa, pe sociologul, cu leba, ce-a gitară, profesor, da, se ghi, sociologul, cu leba, sa se instrumentiere, omelic, mi-e drag leba, ta adecvatura, funcționire, eps, im sa zogada, eps, sa se ceamocalipta. Este trenii საზოგადოება, საზოგადოება ganz obebi, ადამიანების დამოკიდებულება, ადამიანების თავისუფლების ხარისხი, ადამიანების დამოკიდებულება, ასე თქვათ, ინტერვიუერების ადმი, ამ ტიპის კვლევებისათვის და ასე შემდეგ, ძალიან სერიოზულ აცდენებს იძლევა და სერიოზულად განსხვავებულ სურათს ქმნის, არაადეკვატურ სურათს ქმნის. Ეს ერთი, ამიტომ ამ კვლევებს მე ძალიან სერიოზულად არ უყურებ და არც არ ნერვიულობ. Certi meore, e metodica rare, e ca să zic, e trebuie în ceamutulie, în arceamutulie, în viceamutulie, în viceamutulie, în beuri, e ca să zic, e trebuie în romelic, am să zic, e ca să zic, e manipulire, e ca să zic, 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 am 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 să zic, seriozul cifre, da, guniarul NDIM, dar adecvatul, NDIM. Es cifre aris șemdeghi. Ormuz dați hramete procente. Es aris adamianepsis procente, romamac uthra NDIS, romamac aramac, scadeți pe televizor, mi-ți am hmas. Mim guniarul. Es imis cam o huarare, ro NDIS, mi-am doba, sa cum au tasetui. Ucoe, pactiul a tararse. Amas mi-a nahevrat humrubit, am aparat hvanda, magram. Turomele a scos cipsul în dobit, am ascuns unde vin dotare. Ara, mi-a arțat cipsul în dobit. Poate, mi-a arțat cipsul în dobit. Mi-a arțat cipsul în dobit. Poate, am ascuns. Sociologia, merovici, ce e leba, pe urma are. Kitwa Saidan, ați dat somi, kitset pasoc smirep. Ratonit ați interviuri, kitwa ați dat somi, zustatim pasoc smirep. Nebismir interviuri, șeulia, dansa, ros, rapasuhi mirep. Trends Europe, zurek, au de nearbitru, ehlavi, romeli, cupi, sarmu, madgen lebi. Trends Europe, da, eu nu mi-am uisat, e se uneba. Tu ai social demo, e că te arăm acolo, vei ce-o să faci? Ce-ar o să faci? Nu că argi, mai că stau de aur nivot, la amit o am colegi, zăm iar nervul. Magram, mi am timp, mi-am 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 tu didi zalis hmevarik, na, et didi nacele, am halchiska, nu, al nișnodovane nacele, modi șeizleba didi ara, mirebs, gada, scotilebas, meoristina, unde, da, mitom șeizleba dresarcerti arunda, magrab șeizind, rogul s-a magaltat meoriturši mohta, sa prezidentul arcevnebis, ho? Asa, radicalizare. Asa, radicalizare. Asa, radicalizare.
Omara, ara, rimo saludune, litcu e nia, zari tarčevnepsi, radicaluri, procesebi, excesebi. Modi teha pirda, pritkua teha, e anonseps, naționalul modzrobis, clasteri, asetkua, Charlikos Panchaturis, asetkua, mgzaurebi, rom, isiniga, imarđoben arčevnepsi, da heli supleba șețulian, magram, matra resursi, acta aranairi, realul, atuitona za angargaticia, uela culeva, mama sučveneps. Dar rugori scenarii celule, ca nu tardesc. Revoluțiuri scenarii tu, stabiluri scenarii. Îmi gândesc, cu adevărat, pentru că acolo trebuie să ne scădeba, romul să ia, cum tu în cluster sunt o deptane, naționale, bidei, mă cam și le bis, cu fidan, egoist, da, gadeți cu etileba, romul să hebo da, ce ne bis, gac albe bis, s-a ținut am de go, ertianiști, abi șecnes. Adică mire, se scade, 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 anti, quasi ga albeba, anu titone seniro suhanaira, ola perșe, zleba ga gata, e desert. Meore, asta e cum zanep, tararo, mec, nandulad, eciu arme pareba, rom, ezgupi, ga marđubit, umrele subidara, ca vergai marđubis. Asta e ce întoarce, ga albebi sina am de gestabi, gonia romare, sa acție gestabi, sina am dulibi, sa dat ga albebi s tema. Ikneba ert-erti, magram tsamqvani garkveul periodshi, azot kva delegitimatsiisatvis. Archevnebis shedegebis delegitimatsiisatvis. Anu me pikrop, ro chventan archevnebi ar tavrdeba 31 oktombers. Chventan daiqveba 1 noembers, bevri aes jupebi emzadebian, sheizleba ara 31 oktombrisatvis, aramed 1 noembrisatvis. Sogirtva moulena qopil chvens tanamozme Cărănașe, ce e zlibă, mă atâșe zina, garcoiului entuziasmi. Am bimartulebit, da, mă e srule da ar gamăuriți hauro, ar gamăuriți hauro, dar ți-mi nebuli, varu, am bimartulebit, am itom, ce în special, ganz hadebați gaua, că te țada, țama, schazi gaua, sfid, da, mă uțo de tauru bas, ro zedmit, ai unit, da, e țoas. Sarcevnul ce se bea, nu e zaia, e zic nevara. Ara, rugor țarul da daicu. Ara, vezi, mai înseamnă. Arcevnul ce am hela, ridi, bevrigam o stile, băgat, am tot să zic, da. Ne bi smer situații, da, șele, bai, se provocația, movat, o, ai, mă, scumeliți. Ce tahmel, ce tahmel, ce heba. Ro, i se provocația, smogit, o, tro situații, destabilizația, smogit, nu ce. Am destabilizat Rom zatkopna iqos, ashe vtkvat, im institutebisa, romlebs neutralurat rasakurvelia moikcevian, magram ar daushoben provokatsiebs, ra. Ai es mzatkopna ar ari martivi sakme, mat shoris saerteshoriso, ashe vtkvat, chveni partnerebis, chartulobit, ragatsi mekhanizmebit da ase shemdeg. Ekhla gasxvobit, magalitad Belorussiskan, ra, sadats aman meiqo massiuri khasiati, kho? Ak amisi massiuri Resetele miros, amisi, ganzco, barase, boș, în sazuga de bași. S-a mângerut, a cazut, că activisturi nacili, ai am grups, ca albe bisina, de mebzul grups, activisturi resurse, beuradu prozlieri, vidre Belorusia și ea. Mănâncă Belorusia și ea, carhne mi gai pizza, da, e mâncare. Ei, hla, modit. Ei, carhne mi gai, carhne mi gai, arare, rauna gai pizza. Avi, e magram, Lukașenko, gacile bitadurile plop, da, situația s Belorusia și ertișe hedvit. Vidre, ce ne-a făcut să plebă plops, ghes situația. Smotite se, și eu pasut realul. Media s-a șolit. Media s-a șolit pe psi, absolut urat să gheburi a căli să plebă. Brzola, sa informație, brzola. Mi-am dat obiectul la ce o hedot, modit, ra. Olazi popularului sa informație, sa șolit pe beuri, ales opoziției suhares.
და მედია საშუალება არ შეიძლება იყოს ხელისუფლების ხარეს, მაშინ ის მედია საშუალება უბრალოდ ფუნქციას კარგავს, როგორც მედია საშუალება. არა, ნუ შეიძლება იყოს ასე ვთქვათ, ობიექტური. ობიექტური, ხო? ხო, ობიექტური, ობიექტურობის პრობლემა როა ამას გულისხმობ. დიახ. იმ თვალსაზრისით რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, ეს ლობისტების გააქტიურება, უფრო ოპოზიციის ხარეს უფრო ჩანს, ვიდრე ხელისუფლების ხარეს. ეს არის ის ასე ვთქვათ, აქტივისტური ჯგუფები, რომლებსაც ну то пирдапир ара ирибад მე მოვიაზრებ ნაციონალურ მოძრაობის და მათი მოკავშირეების რიგებში რა ხო ზოგიერთ სხვადასხვა პარტიებშია ახლა და ესე რა მნიშვნელობა ეს ერთმევენ მაგრამ კებატონო ლეგიონი არის მაგალითად ეე კებატონო მაგრამ ეს არ არის მასობრივი ორგანიზაციები ახლა რას ქვენ ძანეთ ლუკაშენკოს რასაკვირველია ასე თქვა ტელევიზია და რაღაცა არ იყო იქ ოპოზიციური მაგრამ ხალხის განწყობა 25 წელი ერთი და იგივეს მიმართ იყო შეინარჩუნა სწორედ იმიტომ რომ ეს ტელევიზია არ იყო გამოსავალი ამ განწყობებს არსად არ ქონდა გესმით ხა წარმოიდგინეთ რა ქარხნები გაიფიცა რა ესე ხო არ არის ეს ქარხნები რაღაცა NGO-მ ხო არ უთხრა რა ეგ მუშებია და რაღაცა და ფლების შიდა მომენტებიდან არის არა ეგ არის იქ და ბევრი შეიძლება იქ რაღაცა ტაქტიკაა და ვინ არის ჩარეული და როგორ არის და ბოლოს ვინ დარჩება მოგებული ეგ ცალკე ლაპარაკია და ну ехла მე რო ანალიტიკოსებს ახლა რო ვილაპარაკოთ იქ ფაქტიურად რუსეთმა ხელი შეუწყო ასე ვთქვათ იქომ დასავლური პოლიტიკოსი არ და ეგ ჩემი ის არ არის თავი ყველა ქვეყანამ თავის საქმე ის ბელორუსია რა რეალურად ესეა ანალიტიკურად მე აკაც ხო არ არის ეს ოპოზიცია რაღაცნაირად რუსულ სცენართან კავშირში როგორც ბელორუსიაში მოდი ასე ვილაპარაკოთ რა ბატონო მახას ის რაც უეჭველია ანუ დესტაბილიზაცია ქვეყანაში ყველა შემთხვევაში იქნება საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგო. რა თქმა უნდა. ნებისმიერ შემთხვევაში რა იქნება ეს არ ვიცი რუსეთი იქნება გნებავთ ამერიკა იყოს ვიღაცა იყოს ესე ეს იქნება ჩვენ აბსოლუტურად კოლონიური ქვეყნის სტატუსს მივიღებთ რა ნებისმიერი დესტაბილიზაცია იქნება ესეთი ამბავე. ამიტომ მაქსიმალურად ხელისუფლებას თუ უნდა რომ ისტორიაში შევიდეს, უნდა გააკეთოს ის, რომ ეს დესტაბილიზაცია არ დაუშვას. არ დაუშვას პირველ რიგში იმით, რომ აკვეთოს სავსებით სამართლებრივად, არგუმენტირებულად და რა და არა ისე ბოდიშების მოხდით რა, როგორც იყო მაგალითად პარლამენტზე თავდასხმა და უსმენ მეორე დღიდან ეს უმრავლესობის წევრები გამოდიან და გავრილოვის ღავე, გავრილოვის ღამე. ავდექ მეოთხარი. კაცო, ეგ არ იყო გავრილოვის ღამე, ეგ იყო პარლამენტის შტურმის ღამე რა. ო, მართლა რაღაცა მერე დაფიქრდნენ რა. მანამ თვითონ ეგენი აყვენ ესე გამ ტერმინოლოგია, აი გავრილოვე აქ ეს ტერმინები ხოიცით ახლა როგორ მზადდება ახლა თქვენ ჩემზე უკეთესად. არა, რომ მზადდება ეს მესიჯები, როგორ მზადდება, საფრთხება, ვიღაცა წერს იქ რაღაც სცენარს ამუშავებს. ეს თვითონ გავრილოვე. აი საწინააღმდეგო მერე უნდა გააკეთოს. იყო თუ პარლამენტის შტურმის გამე რა მნიშვნელობა აქვს ეს იყო სპეცოპერაცია, რომელიც დაიგეგმა არა საქართველოსში პირდაპირ თქვა. და შემსრულებლები იყვნენ ნაწილობრივ ქართველები და ნაწილობრივ არაქართველები. ბატონო, ახლა სწორედ მაგას გეუბნებით, რომ ის თავისი ინტერესების საწინააღმდეგო არ უნდა იმოქმედოს მთავრობამ. არც თავისი და არც ხალხის ფაქტია, რომ იმოქმედა მაგპერი. მაგას გეუბნებით, ეს თავის საწინააღმდეგო ამბობდა, როცა ამბობდა ამ ტერმინს, რა, მაგას გულისხმობ, რა, რომ ანუ როგორც ახლა თქვენ თქვით, შეიძლება გამობენ სამხრეთ ოსეთი ახლა. სამხრეთ ოსეთი როგორც ეთქვა, რომელი ერთე აღცენოთ რა? არ არსებობს უნებაში. ეს კი არა, წინა პარლამენტში გამოდი ოპოზიცია, ოპოზიცია გამოდი. მე ვთქვი, ეცო რა ამბობთ? ეს ოპოზიცია არის კარგი სიტყვა, რა თქმა უნდა. თან ამბობთ. თქვენ ამ კრიმინალებს. თქვენ ამბობთ, რომ ეს არის ომპოი კრიმინალები და ხალხის ხოცავები და რა ისინი მწამებლები და რა ამბობთ ოპოზიცია? ეგ რა ოპოზიციაა? შემდეგ უკვე საერთაშორისო დამკვირვებლები ეუბნებიან, შენ თუ ამბობ. ოჰ, ამბე მეუბნები ეგ რა. ესე იგი რა გამოდის ამას რატო? მე ვთქარი, ესე იგი ვთქარი რა გამოვაცხადე და მინდა ამით დავამთავრო რა თუ ჩვენ გვინდა რომ შეიცვალოს ქართული ოცნების პოლიტიკა შეიცვალოს ქართული ოცნების ხელისუფლება და შეიცვალოს ქართული ოცნება აუცილებელია შეცვალოთ ოპოზიცია კეთო ვისაც დღეს ოპოზიცია ძალიან კარგი მოწოდება ვეთანხმები ოპოზიციის ცვლილებას მირჩევნია რომ ისეთი ჯანსაღი ოპოზიცია იყოს რომელსაც სისხლში ხელები არ აქვს გასული და არც კრიმინალურ საქმიანობაში ან ისეთი ოპოზიცია იყოს რომელიც შეიძლება არ ქონდეს სისხლში ხელები გასული, მაგრამ ბოლო პერიოდში რატომღაც ისკუპა იმ ხალხთან, ვისთან სისხლში ქონდა ხელები გასული და ამითი თანამონაწილე გახდა ფაქტიურად აი ამ კლასტერის. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ძვირფასო რადიოსმენელებო და ტელემაყურებლებო ამოიწურა. მე შეგახსენებ თქვენ უსმენდით და უყურებდით გადაცემას რეალურ პოლიტიკას მალხაზ გულაშვილთან ერთად მომავალ ხუთშაბათამდე დაგიბრუნდებით მომავალ ხუთშაბათს. მადლობა, რომ გვისმენთ და გვიყურებთ.
ამბების რეალური შეფასება. გლობალური პოლიტიკის გამოწვევები. Radio Georgian Times-ის ეთერში რეალური პოლიტიკა. Მალხას გულაშვილთან ერთად.